თამაშების სამყაროში ერთი რამ ნათელია. დასაწყისში ყოველთვის ყველაფერი კარგად იწყება და არაჩვეულებრივად გამოიყურება. ეს არხი ვიდეო გეიმს ლაბია და წარმოგიდგენთ Call of Duty-ს და Battlefield 6-ის შედარებას. მულტიპლეიერის თემაზე, რადგან Battle Royale ჯერ არ გამოსულა და არც გვაქვს მასალა რომ შევადაროთ. ვისაუბრებთ პლუსებზე და მინუსებზე, ასევე ვუპასუხებ ხშირად დასმულ შეკითხვებს. ორი გიგანტი Call of Duty და Battlefield 6. არ იქნება უბრალოდ მომწონს ან არ მომწონს ვიდეო. ვაპირებ ვუპასუხო ბევრ ხშირად დასმულ კითხვას და ვისაუბრებ გეიმპლეიდან დაწყებული გრაფიკით, ტექნიკური მხარით, ფანბაზითა და ფასებით დამთავრებული. წინასწარ გეტყვით, მე არც ერთი თამაშის გადამკვდარი ფანი არ ვარ. არც Call of Duty-ს მაისურს ვიცმევ და არც Battlefield-ის პოსტერი მაქვს კედელზე. თამაშობ იმას, რაც კონკრეტულ მომენტში სიამოვნებას მომანიჭებს. შეიძლება ვიღაცამ Battlefield 6 ჩართოს, მე კი Days Gone ჩართო დროის გასაყვანად და გასართობად. როცა ვინმეს ვურჩევ თამაშს, სულ ვამბობ, მე მომეწონა, შენც ცადე და თავად გადაწყვიტე. ამ ვიდეოთი ჩემი მიზანი არ არის ვინმეს ჩემი აზრი თავს მოვახვიო. მინდა სრული სურათი გაჩვენოთ, რომ შემდეგ თავად აირჩიოთ. ვიდეოს ყურების შემდეგ კი დააკომენტარეთ თქვენი აზრი. ვიდეო იქნება რამდენიმე სექციად დაყოფილი, სადაც მნიშვნელოვანი ინფორმაციაა და ჩემი აზრი. კარგი იქნება თუ ბოლომდე უყურებთ, მოისმენთ და აზრს გამოიტანთ. ჩვენი სპონსორია ონლაინ გიფტ-ქარდების მაღაზია Game Shop Georgia. იგიფტ-ქარდიდან შეავსეთ პერსონალური ბალანსი კონსოლებზე ან Steam-ზე თქვენთვის მორგებულ რეგიონზე. სწრაფად და მარტივად ახლა გამოიწერეთ არხი და გავაგრძელოთ. Call of Duty მუდამ სწრაფი, აგრესიული და რეაქტიული თამაში იყო. პატარა რუკები, მოკლე TTK, დინამიკა უმაღლესი, ემოცია კი მყისიერი. მინუსი არის ზოგჯერ ქაოტურობა და ტაქტიკისთვის დრო არ რჩება. მხოლოდ აკეთებ იმას, რაც კონკრეტულ მომენტში მოგაფიქრდება. Battlefield 6 სხვა ტემპია, უზარმაზარი რუკები, ტექნიკა და მრავალფრონტიანი ბრძოლა. აქ გუნდი და პოზიციები გამარჯვებას წვეთს. პლუსია მასშტაბი და ომის შეგრძნება. მინუსია ზოგჯერ ბევრს ირბენ და ჯერ კიდევ გზაში იქნები. მოკლავენ არ სჭირდა ბრძოლა დასრულდება. ან სანამ პოზიციას დაიკავებ, ჩაკემპერებული სნაიპერები მოკლავენ. ძირითადად ბრძოლა მიდის ერთი შემაღლებული ადგილის გამო, საიდანაც ხელის გულზე ჩანს მტრები. ვიზუალურად Battlefield 6 ბრწყინავს. განათება, შენობების დაშლა, გარემოს დეტალები, ფილმივი ჩანს, მაგრამ ეს სილამაზე ძალას ითხოვს. მაღალი მოთხოვნები და FPS-ის ვარდნის რისკი სუსტ სისტემებზე. Call of Duty ვიზუალური ამბიციით მოკრძალებულია. სამაგეროთ ოპტიმიზაციით და სტაბილურობით ხშირად იგებს. გლუვი FPS-ი ბევრ პლატფორმაზეა. და პირდაპირ ვთქვა, საქართველოში როცა ონლაინ FPS თამაშობ, მარტო ვიზუალი პლუს რეალიზმი ხშირად არაფერს გიშველის. განსაკუთრებით თუ პინგი მაღალია. ვიზუალურ დატვირთულობას პლუს მაღალი პინგი უდრის ნერვების მოშლას. ამიტომ პრაქტიკაში ოპტიმიზაცია ჩემთვის უფრო ფასობს და ამ პუნქტში ხშირად Call of Duty-ს ვანიჭებ უპირატესობას. Call of Duty მატჩი იწყება და 2-3 წამში უკვე სროლაში ხარ. მოკლე სესიები და კომპაქტური რუკები. იდეალურია თუ ცოტა დრო გაქვს და გიდა სწრაფი მაღალი დოზა ადრენალინის. Battlefield 6 გიგანტური ბრძოლებია. ბევრი მოთამაშით და ტექნიკის აქტიური გამოყენებით. გუნდის კოორდინაცია რეალურად იგრძნობა. თუ თამაშობ და პინგი მაღალია, Battlefield 6 დიდ რუკებზე აშკარად შეგაწუხებს. ზოგჯერ Call of Duty-ს მოკლე და სწრაფი სესიები ხშირად უფრო სასიამოვნოდ გადის. კამპანიით Call of Duty ძლიერია. კინემატოგრაფიული მომენტებით მაღალი დატვირთვით, მაგრამ ხშირად მოკლე და ხაზოვანია. Battlefield 6-ის single player-ის დეტალები ამ ეტაპზე სრულიად არ ვიცით. წინა ნაწილებში Battlefield 6-ის სიუჟეტი ხან საერთოდ არ იყო, ხან სუსტი გამოდიოდა. თუმცა რუკაზე მოქმედების თავისუფლება ხდიდა საინტერესოს ყველაფერს. სანამ Battlefield 6-ის კამპანიას რეალურად არ ვიხილავთ, შედარება ბოლომდე სამართლიანი ვერ იქნება. მაგრამ წარსულის მიხედვით სიუჟეტურ ბლოკბასტერებში Call of Duty რჩება ლიდერად. Call of Duty-ის community უზარმაზარია. მაჩს ნებისმიერ დროს იპოვი. პლუსია აქტივობა, კონტენტი და ტურნირები. მინუსია ხშირად ტოქსიკური ატმოსფეროა, განსაკუთრებით voice chat-ში. Battlefield 6-ის საზოგადოება შედარებით პატარაა, მაგრამ უფრო გუნდურია. ტოქსიკური ქცევა არის, მაგრამ ნაკლებად იგრძნობა. ორივე თამაშმა უარი თქვა ძველ ფასიან რუკა DLC-ებზე და იზიარებს Battle Pass კოსმეტიკის გზას. Call of Duty-ს აქვს მაღალი საწყისი ფასი, პლუს აქტიური Battle Pass-ი, მაგრამ რუკები უფასოა. Battlefield 6 მსგავსად მონეტიზაციის მხრივ უფრო მშვიდად ჩანს, თუმცა ხშირად აბრაზებს მომხმარებლებს. როცა სტარტზე კონტენტი ცოტაა და მერე ნელ-ნელა ემატება. საბოლოოდ ორივე თამაში გრძელვადიან საფულეს ეხება, თუ სეზონურ კონტენტს მისდევ. ახლა კი გადავიდეთ ხშირად დასმულ შეკითხვებზე. არის თუ არა ორივე თამაში ერთი და იგივე ჟანრი? ორივე სამხედრო FPS-ია, მაგრამ ქვეჟანრები განსხვავებულია. Call of Duty უფრო arena fast-paced სტილისაა, პატარა რუკები, სწრაფი ბრძოლა, მოკლე TTK. Battlefield 6 კი ტაქტიკური combined arms თამაშია. დიდი რუკები, ტექნიკა, გუნდური კოორდინაცია და მასშტაბური ბრძოლები. Call of Duty-ს მთავარი ჟანრია, first person shooter. პირველი პირის შუთერი, სადაც მოთამაშე ხედავს სამყაროს პერსონაჟის თვალებით. მისი ქვეჟანრებია military FPS-ი, სამხედრო თემატიკის ბრძოლები, ისტორიული თანამედროვე მომავალი. ტაქტიკური ელემენტები, თუმცა არ არის სრული სიმულატორი. არკადული FPS-ი, სწრაფი მოქმედება, მოკლე მატჩები, სწრაფი რესპავნი. Arena shooter ელემენტი, პატარა რუკები და სწრაფი სიკვდილ-სიცოცხლის ციკლი. Hero shooter ელემენტი, უნიკალური უნარების მქონე პერსონაჟები, მაგალითად Black Ops Specialist სისტემი, Battle Royale Warzone, დიდი რუკა, ბევრი მოთამაშე, Shrinking Zone მექანიკა, Cinematic FPS campaign, ფილმური ხაზოვანი
ხელმძღვანელი სიუჟეტური კამპანია. Zombie Survival FPS. ტალღებზე დაფუძნებული co-op PvE რეჟიმი. Spec-Ops კოოპერატიული მისიები. სპეციალური ერთობლივი მისიები PvE რეჟიმში. Multiplayer Competitive FPS. Online PvP რეჟიმის სხვადასხვა მოდიფიკაციით. Team Deathmatch, Domination, Search and Destroy. Battlefield 6-ის მთავარი ჟანრია First Person Shooter FPS, ანალოგიურად როგორც Call of Duty. ქვეჟანრებია Military FPS, თანამედროვე და ისტორიული სამხედრო თემატიკა. Tactical FPS, რომელზეც დაფუძნებულია გუნდური თამაში, ინჟინერი, მედიკი, მხარდაჭერა და სნაიპერი. Large Scale Warfare FPS, დიდი რუკები და მასშტაბური ბრძოლები, 64-128 მოთამაშე. Vehicle Combined FPS, ტანკები, თვითმფრინავები, ვერტმფრინები, ნავები და სხვა ტექნიკა. Sandbox FPS, გარემოს და ობიექტების შემოქმედებითი გამოყენება. Conquest Mode Shooter, ფართო ზონების დაპყრობა და კონტროლი. Combined Arms FPS, ქვეითებისა და ტექნიკის ერთობლივი ბრძოლა. Team Oriented Objective FPS, მიზნებზე დაფუძნებული გუნდური PvP. Rush Objective Destruction Mode, სამიზნეების დაცვა ან განადგურება შეტევით და დაცვით ფაზებში. Grand Operations FPS, მრავალდღიან სცენარებზე დაფუძნებული ბრძოლები, სადაც თითოეული ეტაპი გავლენას ახდენს შედეგზე. Როგორც ნახეთ, ორივე თამაშის დამთხევა მხოლოდ მთავარ ჟანრშია. ორივე პირველი პირის სამხედრო FPS-ია. დანარჩენი თითქმის ყველაფერში განსხვავდება: ტემპში, რუკების ზომაში, გეიმპლეის სტილში, იარაღის ფიზიკაში, ოპტიმიზაციაში, საზოგადოების ქცევაში და მონეტიზაციაშიც კი. ამიტომ მათი შედარება ერთი ხაზით რომ ვთქვათ, რომელი ჯობია ჩემთვის არალოგიკურია. ეს იგივეა, რაც კითხონ ჯიპი ჯობია თუ სპორტული მანქანა. ერთი მთაშია ძლიერი, მეორე ტრეკზე, მაგრამ ორივე მანქანაა. ორივეს ყავს თავისი აუდიტორია, აქვს თავისი პლუსები და მინუსები. Call of Duty ყავს ის ხალხი, ვისაც სწრაფის როლები და მოკლე სესიები მოსწონს. Battlefield 6 ყავს ის, ვინც დიდ ომში, ტაქტიკასა და გუნდურ ბრძოლაში ხედავს სიამოვნებას. ორივე შეიძლება იყოს კარგი თუ იცი რა გინდა. პრობლემები მაშინ იწყება, როცა ვიღაც ცდილობს ერთი თამაში მეორეს შეადაროს. მოკლედ არჩევანი ყველასთვის უნდა მოდიოდეს პირადი პრიორიტეტებიდან. შენ როგორი თამაშის ტემპი, სტილი და ატმოსფერო გიყვარს. დანარჩენი კი უბრალოდ სუბიექტური გემოვნების ომია, რომელშიც გამარჯვებული არ არსებობს. ჩემი აზრით ოპტიმალური შედარება Battlefield 6-ისა და Delta Force-ის იქნება. ორივე ერთი და იმავე ქვეჟანრშია. ტაქტიკური სამხედრო FPS-ი, მასშტაბური რუკებით, ტექნიკის გამოყენებით და გუნდურ კოორდინაციაზე დაყრდნობით. აქ მართლა ლოგიკურია პარალელების გავლება, რადგან თამაშის ტემპი, სტილი და მიზანი ერთმანეთს უფრო ჰგავს. Call of Duty და Battlefield 6 მხოლოდ იმით ემთხვევიან, რომ ორივე სამხედრო FPS-ია. დანარჩენში კი თითქმის ყველა ასპექტში განსხვავდებიან. ამიტომ ამ ორ შორის შედარება ბევრად უფრო არალოგიკურია. Gameplay, რომელს აქვს უკეთესი. ერთი გამარჯვებული არ არსებობს, იმიტომ რომ გემოვნება წვეთს. თუ გინდა სწრაფი ემოციები, Call of Duty უკეთესია. თუ გინდა მასშტაბი, ტექნიკის მართვა და ტაქტიკური ბრძოლები, Battlefield 6 ჯობია. მე პირადად ორივეს ვთავ სიტუაციის მიხედვით. ხანდახან მინდა სწრაფი ადრენალინის დოზა Call of Duty-ში, ხანდახან დიდი ომი Battlefield-ში. გრაფიკა და ტექნიკური მხარე როგორი აქვს? ვიზუალურად Battlefield 6-ში შთამბეჭდავია, განათება, დეტალები, გარემოს დინამიკა, მაგრამ ძლიერი სისტემა ჭირდება. Call of Duty ვიზუალურად მოკრძალებულია, მაგრამ ოპტიმიზაციით და სტაბილურობით უმეტესად წინა. საქართველოში, სადაც პინგი მაღალია, Call of Duty ხშირად უფრო კომფორტულია, რადგან ვიზუალური დატვირთვა პლუს პინგი Battlefield-ში ნერვებს მოგიშლის. ანალოგიურად ჰქონდა ამ ვიდეოს ჩაწერის დროს, რადგან დაწეულ გრაფიკაზე ვიდეო ცუდი ხარისხის გამოდიოდა. მომიწია მაღალ გრაფიკაზე თამაში, რომ ვიზუალი ჰქონოდა, რამაც 80 გრადუსიან ვიდეო კარტაზე მათამაშა თავისი პინგით. მულტიპლეიერში რომელი უფრო სასიამოვნოა. Call of Duty სწრაფი სიგიჟეა. სპაუნიდან რამდენიმე წამში უკვე სროლაში ხარ. Battlefield 6 უფრო გუნდური თემაა. ტაქტიკა, მრავალი ფრონტი და დიდი რუკები. თუ სწრაფი ქაოტური გემოვნება გინდა Call of Duty, თუ გუნდური ტაქტიკური ბრძოლა გიზიდავს Battlefield. Battlefield 6 single player-ი ჯობია თუ Call of Duty-ს. ამ ეტაპზე ვერ ვიტყვით, რადგან Battlefield 6-ის single player-ი ჯერ არ გამოსულა. ისტორიულად Call of Duty ამ მიმართულებით ლიდერია. კინემატოგრაფიული კამპანიებით და დრამატული მომენტებით. Battlefield-ის სიუჟეტი წარსულში ან სუსტი იყო, ან საერთოდ არ არსებობდა. რომელი კომპანიაა უკეთესი? Activision-ი უფრო სტაბილურია რელიზზე, იშვიათად უშვებს დაუმთავრებელ თამაშს. EA და DICE უფრო რისკავს. ცდის ახალ იდეებს, მაგრამ ხანდახან ეს ცუდად თავრდება. მაგალითად Battlefield 2042, რომელიც სტარტზე ბაგებით სავსე და მოუმზადებელი იყო. ახალ მოთამაშეს რას ურჩევდი? დასაწყებად Call of Duty მარტივია, პატარა რუკებია, სწრაფი ბრძოლები და მარტივი იარაღის კონტროლი. Battlefield 6-მა ახალი მოთამაშე შეიძლება ცოტა დააბნიოს. დიდი რუკებია, ტექნიკა, ტაქტიკური პასუხისმგებლობა. თუ მოთმინება და გუნდური თამაშები მოგწონს, Battlefield-იც კარგი არჩევანი იქნება. რატომ არის Call of Duty ჩამთრევი და რატომ არ არის Battlefield 6 ასეთი? რატომ ბერძდებათ ბევრს Battlefield-ი მალე? Call of Duty-ის მიმზიდველობა ტემპშია. აქ თითქმის არ არსებობს დაყოვნების დრო. როგორც კი მოკვდები, რამდენიმე წამში უკვე ისევ სროლაში ხარ. ეს გეიმპლეი ისე სწრაფად მიედინება, რომ სულ გინდა კიდევ ერთი მატჩი. დრო ისე გადის, ვერც კი ამჩნევ და ხვდები, რომ უკვე დაღამდა. Battlefield 6 კი დიდ მასშტაბზეა აწყობილი და ეს ხანდახან ისეა, როგორც სიუჟეტიანი ფილმი რეკლამებით. მოქმედება არის, მაგრამ გზა
გზაში ბევრი ლოდინი და სირბილია. შეიძლება მატჩის ნახევარი მტრამდე მისვლაში დახარჯო, მერე კი ერთი ტყვია მოხვდეს და ისევ სპაუნზე აღმოჩნდე რუკის ბოლოში. Call of Duty ისია აწყობილი, რომ თამაშის დაწყებიდანვე მოქმედების ცენტრში ხარ. რამდენიმე წამში მტერს ხედავ, ისვრი და ბრძოლაში ჩართული ხარ. Battlefield კი ზოგჯერ ისეთი შეგრძნება, თითქოს მატჩზე დაგპატიჟეს, მაგრამ სანამ თავარ ადგილას მიხვალ, ყველაფერი უკვე დამთავრებულია. დიდ რუკაზე თუ გუნდი არ ყავს ან არ იცი როგორ იმოძრავო, შეიძლება უბრალოდ ირბინო და მოქმედებას ვერ ჩაუსწრო. ამიტომაც Call of Duty ბევრს დიდხანს იზიდავს. Battlefield კი განსაკუთრებით მაღალი პინგის ან მარტო თამაშის შემთხვევაში შეიძლება მალე მოგბეზრდეს. ახლა კი პრეორდერი, რიგები და ჩემი რჩევა. მოკლედ რომ ვთქვათ, არც Call of Duty და არც Battlefield 6 ჩემთვის წმინდა წიგნი არ არის. ვთამაშობ იმას, რაც სიამოვნებას მანიჭებს. და ყოველთვის ვურჩევ ყველას, თვითონ გამოსცადოს და თავად გადაწყვიტოს. მაგრამ ერთი რამ ნამდვილად ვიცი, პრეორდერებს აღარ ვაკეთებ. რიგები უკვე დიდ თემად იქცა, რომელიც ყველა ონლაინ თამაშის სტარტთან ერთად ხელახლა იჩენს თავს. თითქოს სერია, რომელიც ყოველ წელს ახალი სეზონით ბრუნდება. უი, თამაში გამოვიდა? ხო, მოდი მოთამაშეებს ნახევარი საათი ან 2 საათი ვალოდინოთ, სანამ შევლენ. Battlefield 6-ის open beta-ზე ზუსტად იგივე მოხდა. მე პირადად 490,540 ვიყავი რიგში. ანუ ნახევარ მილიონ მოთამაშეზე უკან. თავიდან შეიძლება გეგონოს, რომ ეს უბრალოდ დიდ მოთხოვნაზე მიანიშნებს, მაგრამ რეალურად ეს ხშირად სერვერების მოუმზადებლობის და ცუდი მენეჯმენტის შედეგია. პრობლემა იმაშია, რომ რიგი თითქოს არასდროს სრულდება. შედიხარ თამაში, თამაშობ ერთ სესიას, შემთხვევით ბაგი ან კავშირი გაწყდა, გამოგაგდო და ისევ რიგში ხარ თავიდან. ისევ ველოდები და ნერვები გეშლება. ეს უკვე იმდენჯერ გამეორებული სცენარია, რომ მოთამაშეებს აღარ უყვირთ. და სანამ კომპანიები ამ პრობლემას რეალურად არ მოაგვარებენ, რიგები ყოველთვის იქნება თამაშის სტარტის ერთ-ერთ ყველაზე გამაღიზიანებელ ნაწილად. ისეთი, რომ ზოგს საერთოდ გადაუწყვეტს, გააგზელოს თამაში თუ არა. ჩემი აზრით, ეს ყველაფერი ხშირად მარკეტინგული ხრიკიცაა. კომპანიები ცდილობენ შექმნან შთაბეჭდილება, თითქოს ყველა თამაშობს და ადგილი არ არის. მაგრამ სინამდვილეში ეს უფრო სერვერების მოუმზადებლობის და ცუდი მენეჯმენტის ნიშანია. ამიტომ ჩემი რჩევა მარტივია. დაელოდე რამდენიმე დღე ან კვირა, ნახე რეალური გეიმპლეი სტრიმერების და ჩვეულებრივი მოთამაშეების და მერე გადაწყვიტე. ასე თავიდან აირიდებ იმ სიტუაციას, როცა ფული უკვე გადახდილი გაქვს და რაღაც ნაგავი შემოგდენის. თავიდან თითქმის ყველა თამაშს საოცარი ტრეილერი და ლამაზად მოჭრილი ბეტა აქვს. ტრეილერში ყველაფერი იდეალურად გამოიყურება. გრაფიკა ტოპზეა, ბრძოლები დინამიურია და ყველა კადრი ვაუ ეფექტზეა აწყობილი. ბეტაშიც ხშირად ასე აწყობენ, რომ საუკეთესო შთაბეჭდილება დაგრჩეს. ნაკლები ბაგი, მეტი მოქმედება და ისეთი რუკები, რომლებიც ყველას მოეწონება. მაგრამ თავარი ტესტი მაშინ იწყება, როცა სრული ვერსია გამოდის. იქ უკვე ჩნდება ის, რასაც ტრეილერში ან ბეტაში ვერ გაჩვენებენ. სერვერების პრობლემები, ბაგები, ცუდი ბალანსი, ნაკლები კონტენტი და სხვა დეტალები, რაც თამაშის ყოველდღიურობას ქმნის. სწორედ ამიტომ მე პრეორდერებს აღარ ვაკეთებ. მირჩევნია დაველოდო, ვნახო რეალური გეიმპლეი და მხოლოდ მერე გადავწყვიტო. ჩამოგითვლით თამაშებს, რომლებსაც ჰქონდა კარგი და მიმზიდველი ტრეილერები და ბეტა. გამოსვლის მერე კი ყველაფერი შეიცვალა, იყო ბაგებით სავსე და დაუმთავრებელი თამაშის ეფექტი დატოვა და დასჭირდა წლები გამოსასწორებლად. Battlefield 2042, 2021 წელი, Anthem 2019 წელი, No Man's Sky 2016 წელი, Watch Dogs 2014 წელი და Cyberpunk 2077, 2020 წელი. და ბოლოს, არც Call of Duty და არც Battlefield 6 ჩემთვის სასწაულად სწორი არჩევანი არაა. მე ვთამაშობ იმას, რაც სიამოვნებას მანიჭებს. იგივეს გირჩევთ. სცადეთ, შეადარეთ და თავად გადაწყვიტეთ. დღეისათვის სულ ეს იყო. მადლობა ყურადღებისთვის. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ სიახლეების შემდეგ ვიდეომდე დროებით.